დღეს ნიქოზში ანიმაციური ფილმების ფესტივალი ოფიციალურად გაიხსნა. ღონისძიებაში მონაწილეობას რუსეთის, პოლონეთის, იტალიის, გერმანიის, იაპონიის, საფრანგეთის, ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ანიმაციური ხელოვნების წარმომადგენლები იღებენ. ფესტივალის დამფუძნებელი მიტროპოლიტი ისაია ფესტივალს ვერ ესწრება, მეუფე ახალგორის ოკუპირებულ ტერიტორიაზე იმყოფება. მიუხედავად იმისა, რომ მეუფე ისაიამ ვერ შეძლო ჩამოსვლა და ყოფნა, მან ისეთი დიდი საფუძველი ჩაუყარა ამ ფესტივალს, რომ ეს ფესტივალი უკვე წლევანდელი წელი ამტკიცებს, რომ ამ ფესტივალმა დაიწყო უკვე სრულიად ახალი, ძლიერი ცხოვრება. ღონისძიებას შიდა ქართლის გუბერნატორი, რაიონის გამგებელი, სასულიერო პირები და ადგილობრივი მოსახლეობა ესწრებოდა. პროგრამაში ცნობილი პოლონელი, რუსი, ამერიკელი და გერმანელი მხატვრის ნამუშევრები მოხვდა. პირველ რიგში ვულოცა ორგანიზატორებს. ფესტივალის გახსნას ღონისძიებას მე შარშანაც ვესწრებოდი და საინტერესო ფილმები აჩვენეს. იმედია წელსაც ასეთი საინტერესო ფილმები იქნება წარმოდგენილი. ყველაზე საინტერესო ამ ფესტივალში ისაა, რომ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას. იმედს ვიტოვებ, რომ ეს ფესტივალი მომავალ წელს უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და მეტი ქვეყნის წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. ნიქოზის ანიმაციის საერთაშორისო ფესტივალის ისტორია 2009 წლიდან იწყება. მას საგანმანათლებლო ფუნქცია აქვს და ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტის მეუფე ისაიას ინიციატივით ანიმაციის სკოლის ბაზაზე შეიქმნა. ფესტივალი 6 სექტემბრამდე გაგრძელდება.